ოფიციალურად დაწყებული საარჩევნო კამპანიის პარალელურად პარლამენტი კვლავ განიხილავს საარჩევნო კოდექსში ცვლილებებს. Რა შანსი აქვს რესპუბლიკელების ინიციატივას? Რამდენად რეალისტურია არჩევნებამდე საარჩევნო სისტემის შეცვლა და როდიდან დაიწყებს რესპუბლიკური პარტია აქტიურ საარჩევნო კამპანიას? პარლამენტის წევრი დავით ბერძენიშვილი თავაში. Салам, შეძობისა დღეს ოფიციალურად დაიწყო წინა საარჩევნო კამპანია. 4 თვის განმავლობაში პოლიტიკური პარტიები შეეცდებიან დაგვარწმუნონ ჩვენ ამომრჩეველი, რომ ჩვენი ხმა სწორედ მათ მიცეთ. სხვა საკითხია, რომ ამ წუთამდე გაურკვეველია, ბოლომდე გაურკვეველია, როგორ დაიცვლება ჩვენი ხმები. სწორედ ამ საკითხში გარკვევას ვეცდებით. ქუთაისიდან ჩაგვერთვება ფრაქცია რესპუბლიკელების თავმჯდომარე დავით ბერძენიშვილი. ბატონო დავით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. თავდაპირველად მაინც მინდა დავაზუსტო პარასკევის სესიის დღის წესრიგში თუ არის უკვე შეტანილი ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელისთვის კენჭისყრის პროცედურების დაწყება, ანუ არის ეს საკითხი უკვე შეტანილი? კი, მოგესალმებით. კი, პარასკევის სხდომის დღის წესრიგში არის. მე მთხოვე ბიუროს და ბიურომ ეს გაითვალისწინა, რომ თუ რეალურად შედგება განხილვა, ის იყოს ერთ-ერთი პირველი საკითხი. მე მივმართე ყველა იმ სუბიექტს, ვისაც დეკლარირებული აქვს ხარდაჭერა გერმანული მოდელისადმი, ორი სიტყვით რომ უთხრა ჩვენს სამომრჩეველს, რამდენი ნდობაც ექნება პარტიას პროპორციულ სისტემით, იმის ადეკვატური მანდატები ექნება მას. ეს არის გერმანული მოდელის ძირითადი განსხვავება დღევანდელი ვითარებისგან, როცა სიით მიიღებს მაგალითად პარტია თქვათ 30 ადგილს და 60 და 65 მანდატის იმედი აქვს 73-დან მართველ პარტიას, აგერ ბატონმა ივანიშვილმა გუშინ ბზანა 95 მანდატის რაიონშიო, თან თქვა რომ 30%-ზე ქვევით არ ჩამოსულა ქართული ოცნების რეიტინგი, ზუსტად ეს მიდგომა, ორჯერ მეტი მანდატი მაჟორიტარული წესით, ვიდრე სიით, ანუ ნდობას განსაზღვრავს სია, ხელისუფლება ყოველთვის იმატებდა მაჟორიტარებს და ხშირად, როდესაც პოლიტიკური პრეფერენციები, პოლიტიკური არჩევანი ადეკვატურად არ იყო წარმოდგენილი პარლამენტში, ეს პოლიტიკური ენერგია დგებოდა ქუჩაში პარლამენტის წინ. ეს არ გვინდა ჩვენ თვლით, რომ 2012 წლის პირველ ოქტომბერს დამთავრდა ეს საკითხი. ივანიშვილმა უკვე დაამარცხა სააკაშვილი. ეს არ არის პერმანენტული ბრძოლა. სააკაშვილი და ივანიშვილი დღეს აღარ არიან წამყვანი პოლიტიკური ფიგურები. წამყვანი პოლიტიკური ძალები, ეს არის პოლიტიკური პარტიები, ესაა კვირიკაშვილის ქართული ოცნება, უსუფაშვილის რესპუბლიკური პარტია, ბაქრაძის ნაციონალური მოძრაობა, ალასანიას თავისუფალი დემოკრატები, ბურჯანაძის პარტია და ასე შემდეგ. და პოლიტიკური პარტიები არის დღეს ფიგურები, სუბიექტები, 6-7 პოლიტიკური პარტია არის კონკურენტუნარიანი საქართველოში, მრავალპარტიული იქნება მომავალი პარლამენტი და ეს კარგია. ანუ ბატონო დავით, თქვენ გონიათ რომ პერსპექტივა იმისი, რომ ორპოლუსიანი არჩევნები იყოს? უკაცრავად, ორპოლუსიანი არჩევნები ახლა ნამდვილად არ იქნება, იმიტომ რომ მე რასაც უყურებ, როგორც ვითარდება მოვლენები, ორპოლუსიანი არჩევნები, ეს ორი პარტია დაინტერესებულია, რომ ზუსტად ორპოლუსიანი არჩევნები იყოს ისე. ივანიშვილი და სააკაშვილი სრულიად გულწრფელად ერთმანეთისგან ქმნიან ტრის ხაზს. ერთსაც და მეორესაც აქვს მოთხოვნილება და სურვილი, რომ დაეხმაროს თავის ყოფილ პარტიებს, მათ დაარსებულ პარტიებს. ყველა კვლევა ადასტურებს, რომ ნახევარზე მეტი არ არის მათი მხარდამჭერების ჯამი, ნახევარზე მეტია იმ ამომრჩეველთა რაოდენობა, რომლებმაც კარგად იციან, რომ ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას ნამდვილად არ აძლევენ ხმას. ამიტომ 6-7 პარტია იქნება ძირითადი ორიენტირი და არა ორი. არა, ორპოლუსიანობა დამთავრდა ივანიშვილის გამარჯვებით. მე მონაწილეობდი ამ პროცესში, ივანიშვილმა ჩაიდინა პოლიტიკური გმირობა, მან უკვე მოუგო სააკაშვილის მორჩა. ეს არ არის რინგი, მესამე, მეოთხე, მეხუთე რაუნდები. ეს ურთიერთობები დამთავრდა. ეხლა ჩვენ ვართ გაცილები წინ. ეხლა რა დროს იმ შევარდნაძე აბაშიძის ურთიერთმტრობა და მონაცვლეობა და აღორძინება და მოქალაქეთა კავშირი, ვისაც გეშინიათ შევარდნაძის, მამიაცით აბაშიძეს და პირიქით. ეს დავამთავრე ჩვენ მრავალი წლის წინ და ეხლა სააკაშვილი და ივანიშვილი
ესენი ყოფილი ფალავნები არიან. 2012 წელს ერთმა ფალავანმა მეორეს მოუგო და დამთავრდა. ერთი ახლა კარავში ზის, მეორეს ბუნებრივია სურს დაეხმაროს თავის პარტიას. მე პატივს ვცემ ივანიშვილს, ვადასტურებ ამ პატივისას, ყოველთვის ამ პოზიციაზე ვიქნები. მე უმადლი მას და მთლიანად რესპუბლიკური პარტია, რომ მან განსაკუთრებით მნიშვნელოვანი როლი შეასრულა მოავტორიტარო სახიფათო რეჟიმის დაძლევაში 2012 წლის 1 ოქტომბერს. ახლა რაც შეეხება საარჩევო სისტემას, არც სააკაშვილს და არც ივანიშვილს არ აქვს განსაკუთრებული სურვილი, რომ საარჩევნო სისტემა იყოს გაცილებით დემოკრატიული, ვიდრე დღევანდელი გვაქვს. ანუ მაჟორიტარების ამ განცხადებიდან მერჩება შთაბეჭდილება, რომ როგორ ჩანს, არამედ თანაბ პარასკევის ხდომაზე ნაციონალური მოძრაობა არ დაესწრება სესიას, მე როგორც ხვდები თქვენი განცხადებით, და არ მიიღებს კენჭისყრაში მონაწილეობას, რაც ნიშნავს, რომ აუცილებელი 76 ხმის შეგროვება ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის. და ანუ ნაციონალური მოძრაობა თუ არ იქნება, ის იქნება არა იმ მოტივით, რასაც ლაპარაკობენ, არამედ სხვა მოტივებით. დღევანდელი ვითარება საქართველოს პარლამენტში ასეთია, რომ ბატონი მეჭიაური, რომელმაც შექმნა ახალი პარტია, ღიად აცხადებს, რომ ის დათვლის გერმანული მოდელი მისთვის თუ უფრო მომგებიანი იქნება, ის მხარს დაუჭერს გერმანულ მოდელს. ორი ფრაქცია არის მაჟორიტარებისა პარლამენტში, ისინიც ანგარიშობენ, მათთვის თუ მომგებიანი იქნება გერმანული მოდელისადმი მხარდაჭერა, ისინიც ამბობენ, რომ განხილვაში მიიღებენ მონაწილეობას და შესაძლოა მხარი დაუჭირონ. 76-ის მიდამოებშია ხმები. ამიტომ შესაძლოა ნაციონალების გარეშე, ანუ უკაცრავად ნაციონალური მოძრაობის ხმების გარეშე შესაძლოა რამდენიმე ხმა დააქტეს. ამიტომ ეს შეუძლებელია ნაციონალური მოძრაობის ხმების გარეშე. ქართულ ოცნებას თავიდანვე ქონდა ნათქვამი, რომ არ უჭერს მხარს გერმანულ მოდელს, გასაგებია ხელისუფლება სურს მაჟორიტარების ხარჯზე ცოტა ხმით ბევრი მანდატის მიღება, რაც ცუდია. პოლიტიკური ენერგია თუ არ არის პარლამენტში და ხელოვნურად თუ არ უშვებ მას პარლამენტში, მაშინ ის პარლამენტის წინ დგება 10000-იან და 100000-იან მიტინგებზე. და ჩვენ რესპუბლიკელები და ჩვენი პარტნიორები თვლით, რომ დავამთავრეთ ეს პერიოდი 2012 წლის 1 ოქტომბერს. ახლა რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის ახალ გარემოებას, ახალ არგუმენტს, რომ თურმე კონსტიტუციურობის საკითხიც დგას გერმანული მოდელის ჩვენეულ ვერსიაში, ახლა ამით ისინი ზუსტად იმეორებენ აქამდე არაერთგზის ყოველგვარი არგუმენტის გარეშე ქართული ოცნების დეპუტატების მიერ და არადეპუტატების მიერ გამოთქულ პოზიციებს. გასაგებია, მე ვიცნობ კარგად მიხეილ სააკაშვილს. მე მახსოვს მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური ტაქტიკა. მე ძალიან კარგად მესმის, რომ მიხეილ სააკაშვილს ის კი არ აინტერესებს, რომ 17 მანდატი ექნება დღევანდელი სისტემით თუ 18 თუ 16 დაახლოებით ამ მიდამოებში ნაციონალურ მოძრაობას, თუ 28 თუ 30 გერმანული მოდელის პირობებში იგივე რაოდენობის ხმებით. ეს მას არ აინტერესებს. მას აინტერესებს, რომ პირველსა და მეორე ტურს შორის იყოს ტემპერამენტი და დაძაბულობა. მან იცის, რომ ვერ იგებს არჩევნებით, ამიტომ სულიად არაადეკვატურია მისი იმედები და გათვლები, მაგრამ ნუ ახლა კაცი კარავში დაჯდა ოდესაში და მის ადეკვატურობაზე ქართველი ხალხი ვერ იქნება დამოკიდებული. მისი არაადეკვატური, არასერიოზული მიდგომები ერთგვარად დაძაბულობის შექმნის მცდელობა იქნება მისი მხრიდან. ამიტომ არ უნდა მას კარგი ნორმალური სისტემა. ის საარჩევნო სისტემაზე კი არ ფიქრობს, არამედ ის ფიქრობს არჩევნების პირველი ტურის შემდეგ რა შეიძლება გამოვიდეს. მეორეს მხრივ, ნებსი თუ უნებლიად ხელი არ უნდა შეეწყოს ამაში ქართული ოცნების ხელმძღვანელების მხრიდან. მე როცა ვამბობ, რომ ივანიშვილი და სააკაშვილი საკუთარი პოლიტიკური რინგიდან, ფალავნობიდან უკვე წასულები არიან, ისინი მართლა წასულები არიან, ერთი მოგებულია, მეორე წაგებული. დღეს პარტია ქართული ოცნება კვირიკაშვილის ხელმძღვანელობით ივანიშვილის დატოვებული ხალხით ურიკაზე, სხვა შორის თვირთი ვინ არის ურიკის, ეს ქართულ ოცნებაში ითვლება, ეთყობა ან კარგად არ ითვლება, ეს მათი ტერმინია და ამიტომ ვამბობ. კვირიკაშვილის ქართული ოცნება შეიძლება იყოს კონკურენტ უნარიანი ბაქრაძის ნაციონალური მოძრაობა, არ ვიცი ვინ არის ახლა, ბოკერია თუ ვინ მართავს, ვინ არის პირველი პირი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რამდენიმე პირი ხო ვიცით. ნაციონალური მოძრაობა
დათურ სამსახურს უწევენ. როგორც კვირიკა ესა ივანიშვილი, ისე სააკაშვილი ერთმანეთის მტრობის გადმოტანით 2012 წელს გადაწყვეტილი საკითხის 2016 წელს ხელახლა წამოწევის მცდელობით უნდა ყოფო იქნება ეს მცდელობა საკუთარ პარტიებს უწევენ ისინი დათურ ანგარიშს. მე მგონი ეს არის ერთგვარი ინტელექტუალური შეცდომა, მაგრამ ეს მათი პრობლემა. მე ვფიქრობ, რომ სულიად მკაფიო არის. გერმანული მოდელის მიღების შესაძლებლობა პარლამენტში არის. რესპუბლიკელებმა კიდევ რამდენიმე დღე მივეცით ნაციონალურ მოძრაობას იმის გასარკვევად, რომ მათ კარგად გაარკვიონ, ისინი არიან ქართული პოლიტიკური პარტია, თუ ისინი არიან წარმოადგენენ ქვეყნის გარეთ სხვა ქვეყნის ჩინოვნიკის პოლიტიკურ პარტიას საქართველოში. ისინი ქართველი ამომრჩევლის ინტერესს იცავენ, ისინი საკუთარ პარტიულ ინტერესს იცავენ, საკუთარი პარტიის მანდატებისთვის იბრძვიან, თუ მიხეილ სააკაშვილი სხვა ქვეყნის ჩინოვნიკის რაღაცა ნაკლებად და არაპოლიტიკური ინტერესების მძევლები არიან. ეს სულიად მკაფიო არის. მე არ მაინტერესებს, როდის შემაქებს ნაციონალურ მოძრაობა და როდის გამაკრიტიკებს. არც მათ უნდა აინტერესებდეს რესპუბლიკელებს მათი ხმები ურთიერთ რაღაცა საჭირო ხმები, როდის გჭირდება და როდის არა. არის საკითხები, რასიც არის თანხვედრა, როდესაც ჩვენ ვახტანგ ხმალაძემ მოსმენების კანონი გამოიტანა, 61 ხმა მიიღო, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის ხმები. ჩვენ არ გვაქვს ეს კომპლექსები, არ გვაწუხებს. ჩემი წინადადება არის, მე ახლა ვლაპარაკობ ფრაქცია რესპუბლიკების სახელით. მე ვლაპარაკობ რესპუბლიკური პარტიის სახელითაც. თუ ნაციონალურ მოძრაობას სურს კარგი საარჩევნო სისტემა, პარასკევს ისინი უნდა ბრძანდებოდნენ ქუთაისში მობილიზებული, ჩვენც ვიქნებით მობილიზებული, ყველა სხვა პარტია მზად იქნება, იმედი მაქვს, ვისაც დეკლარირებული აქვს მხარდაჭერა პარლამენტში, ასევე მობილიზებული და გეუბნებით სრულიად განსხვავებული მოტივაციებით, რესპუბლიკელებისაგან სრულიად განსხვავებული ადამიანები იქნება ეს მეჭიაური თავის ჯგუფით, თუ ეს იქნება ორი ფრაქციის ცალკეული წარმომადგენლები მაჟორიტარებისა, იქნება ეს მურმანდუმბაძე და სხვა ცალკეული დეპუტატები, ვაშაძე და ასე შემდეგ, ქმნიან იმ ვითარებას, რომ 76 ხმის მიდამოებშია. როდის მერე გახდა ოპოზიციის მთავარი საკითხი, არ გავა თუ არ გავა ხმების უმრავლესობით. გასაგებია, ბანდა ეს ყველაფერი პარასკევს გამოჩნდება, მანამდე ძალიან ცოტა პრაქტიკულად ერთი წუთი გვაქვს დარჩენილი. მინდა კითხოთ, ბანო დავით, ერთი წუთი გვაქვს დარჩენილი. რესპუბლიკური პარტია ოფიციალურად როდის დაიწყებს წინასაარჩევნო კამპანიას? ანუ თუ უკვე დაწყებული გაქვს, თუ აი იქნება გახსნა პრეზენტაცია და წარმოდგენა, რას აპირებ და როგორ აპირებ. როდის არის ეს დღე, როდის იქნება? დაახლოებით 10-ოდე დღეში რესპუბლიკური პარტია განაცხადებს მის მთავარ პრიორიტეტებს და საარჩევნო სტარტი დაახლოებით ამ დღეში რესპუბლიკური პარტიისა იქნება. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ 2016 წლის ოქტომბრის არჩევნები იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ქართული პოლიტიკური პლურალიზმის ჩამოყალიბების საქმეში და ევროპული არჩევანი იქნება ქართველი ხალხის არჩევანი. და წარსული არის ნაციონალური მოძრაობა, ის აწყო, რომელიც აღარ მოგწონს მოსახლეობის დიდ უმრავლესობას, არის ქართული ოცნება და მათთან ერთად სხვა პოლიტიკური პარტიებიც ახალ მომავალს შექმნიან. ვიღაცა გადმოვა ხვალინდელ დღეში და ვიღაცა დარჩება წარსულში. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ქუთაისიდან გვერდებოდა დავით ბერძენიშვილი, ფაქცია რესპუბლიკელების თავმჯდომარე. ძალიან დიდი მადლობა.